Ketema Papava da Archil Zambaghidze stumrobs ce studiaș, ჩვენ საუბრობთ მეგობრებო კულინარიაზე და საინტერესოა თქვენი გამოცდილება, რადგან გაქვთ YouTube-ზე თქვენი არხი, სადაც ისე იგი ასნობთ ხალხს, როგორ უნდა მოამზადონ სხვადასხვა პროდუქტი და ასე შემდეგ. საინტერესოა გამოცდილება და ის თუ როგორ დაინტერესდით პირველად ასტრონომიული კულტურით, ასე ვთქვა. დავიწყებ იმით, რომ მე და აჩო ვართ, ესე ვთქვათ, კულინარიის მოყვარულები. ჩვენი კულინარიული, ესე ვთქვათ, მოღვაწეობა დაიწყო ჯეიმი ოლივერის გუნდთან შეერთებით, ხო, ჯეიმი ოლივერის არასამთავრობო ორგანიზაციის Food Revolution Community-სთან დაკავშირებით. ჩვენ გავხდით მათი ელჩები და ესე ვთქვათ, დაგვევალა ყოველთვიურად დავალებებს ვიღებთ, რომ გავწიოთ ჯანსაღი პროპაგანდა. ჩვენი კუთხით საქართველოში აქტიურობთ, გადაწყვეტეთ, რომ ვიდეოები გადაგვეღო ამასთან დაკავშირებით და მაქსიმალურად მხიარულად წარმოგვეჩინა და გვეჩვენებდა ხალხისთვის, რომ სახლში მომზადებულ კერძს არაფერი არ ჯობს და ჯობია იაქტიურობთ და მომზადოთ თქვენი ხელებით ყველაფერი. ხო, ну დღეს იქამდე მივედით, რომ საბოლოო ჯამში ამან შედეგი გამოიღო და ალბათ იმაზე ბევრად წინ წავედით, ვიდრე ველოდით და წარმოგვიდგინა, იმიტომ რომ ხალხისგან იმდენად დიდი პოზიტივი და მხარდაჭერა წამოვიდა, რომ ამან უფრო და უფრო განვითარება გამოიწვია. არამარტო ხალხისგან, საქართველოს კულტურის მემკვიდრეობის მხარდაჭერაც გაქვთ და ახალი პროექტი წამოიწყეთ სახელწოდებით ქართული გემოს მემკვიდრეობა. მოდი უფრო ვრცლად მოუყვევით მაყურებელს, ასე ჩვენ ძალიან გვაინტერესებს, რას გულისხმობს ის და მე მგონია, რომ უნიკალურ კრებულთან გვექნება საქმე, ასეა. პირველ რიგში ქეთოს დიდი მადლობა ამ პროექტის დასათაურებისთვის, იმიტომ რომ იმ დღიდან ძალიან ბედნიერები ვართ ეს თემაზე. იდეის ავტორი ვარ. Ну, სადეთ მოგვეფრენ ასახემი, რაც აბსოლუტურად გამოხატავდა ჩვენს მიზანს. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ეს პროექტი პირველი არ არის ჩვენთვის, ჩვენ მქონდა უკვე განახორციელოთ და დავასრულოთ პროექტი, გამოვეცით ციგნი კულინარია ჰობად. ეს არის დამწყები მოყვარული კულინარებისთვის ციგნი, სადაც მარტივად გვაქვს წარმოჩენილი რეცეპტები. რახან ამ ციგნს შევეჭიდეთ და გამოგვივიდა, მე და აჩოს გაგვიჩნდა სურვილი, რომ როგორც უკვე სიუჟეტში ახსენა, ბატონო გურავა თუ არ ვცდები, გავხდარიყავით ჩვენი ქვეყნის ტურისტები და უფრო კარგად გავცნობოდით ჩვენი ქვეყნის სამზარეულოს და ასევე იმ კუთხე კუნჭულებს, რაც რეალურად ჩვენც არ გვაქვს ნანახი. მეორე მომენტია, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ჯეიმი ოლივერს ამ გუნდს შეუერთდით, ყველა მაქსიმალურად წარმოაჩენს თავისი ქვეყნის კულტურას. ჯანსაღყვებას აქცევს იმ ქვეყნის ჩარჩოებში და იმ ხალხის, ესე ვთქვათ, სიტუაციას არგებს, სადაც ცხოვრობენ. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენს ქვეყანას მოვარგოთ, ეს ჩვენ თვითონ კარგად გავიცნოთ ყველაფერი და წარმოაჩინოთ რა საგანძური და რა სიმდიდრე დაგვიტოვა ჩვენ, ჩვენმა ძინავმა. ამ ყველაფრის მთავარი მიზანი არის ის, რომ ჩვენ, როდესაც ვისტუმრეთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს, ჩვენ მათ შევთავაზეთ ისეთი თანამშრომლობა, რომელზეც ფაქტიურად უარი ვერ ვითხრეს და პირიქით ძალიან დიდი სიხარული შეხვდნენ, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად აი ეს ადამიანები, ვისაც სიუჟეტი ვნახეთ ახლა, ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ, თუმცა ჩვენ შემთხვევაში ალბათ ერთადერთი განმასხვავებელი ნიშანი ის იქნება, რომ ჩვენ გვინდა აი ამ კერძების და რეცეპტების არამატერიალურ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებად ქცევა გვინდა. ჩვენ გვაქვს უკვე პრაქტიკაში ქართულში, მაგალითად დამბალხაჯო, მაგალითად კუბდარი არის, მაგრამ ამის გარდა არის ძალიან ბევრი კერძა რეცეპტი, რომელიც არ არის ჯერ ძეგლის სტატუსში. ძლიერ ჩამოთვალოთ რამდენიმე. რამდენი გეგმაში გვაქვს? გეგმაში ძალიან ბევრი არის, რომელიც არის უნიკალური და ის პროდუქტი და ასევე საინტერესოა ეს თვითონ ამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად ქცევა, რა მნიშვნელობის იქნება? რა მნიშვნელობის იქნება? ეს მნიშვნელობის იქნება, ეს სწორედ დაც რომ ეს არის მთავარი, რომ ეს არის საერთაშორისო ასე ვთქვათ ნაბიჯი, იმიტომ რომ აი UNESCO-ს ფარგლებში ხა როგორც საქართველოს აი კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტრო გააქტიურდა ძალიან და მათ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. აი ამავე პროექტის ფარგლებში მოვექცევით რეალურად ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ აი ამ სამზარეულოს და აი ამ ძეგლებს უკვე საერთაშორისო დონეზე ავიყვანთ და უკვე სათქმელი გვექნება, ესე რომ ვთქვათ, გავიტანთ ჩვენს არამატერიალურ კულტურას ჩვენს საზღვრებს გარეთ. ჩამონათვალოს რაც შეეხება. საინტერესო, იმიტომ რომ დამბახაჭო და კუბდარი ახსენეთ და კიდე რომელი არ მეორდება მაგალითად აჩოს საყვარელი აჭარული ხაჭაპური, ჩვენ აღმოაჩინეთ, რომ არ ყოფილა შეტანილი მემკვიდრეობის სიაში და მეორე მომენტი არის დასახელებების ჩამოთვლა, შეიძლება ხოლმე გაგვიჭირდეს და რომელიმე გამოგვრჩეს და უნდა აღნიშნოთ ის, რომ Facebook-ზე როცა დავიწყეთ აქტიურობა და ხალხს
ანუ გავახსენეთ თუ რას ვაპირებდით და თხოვეთ დაგხმარებოდნენ ამათო იმ კერძის მოძიებაში, ისეთი საოცარი დასახელებები წამოვიდა და ხალხი ისეთ ადგილებს სოფლებს გვისახელებდა კონკრეტული ბებიების, ბაბუების სახელებით, რომ შოკში ვიყავით. ჩვენ არ ველოდით ესეთ მხარდაჭერას ხალხის მიმართ. 10-დან 9 კერძს რო ვერცნობ. ნამდვილად ძალიან ბევრია ისეთ, რაც ჩვენ არც ვიცით, არც გაგვისინჯავს, არც კი გვინახავს, მაგრამ ამას აუცილებლად გვირდებით, რომ თავს მოვუყრით, ვეცდებით, რომ აბსოლუტურად გასაგები იყოს ამა თუ იმ კერძის მომზადების ტექნოლოგია, მისი დასახელება, თუ რა მცენარეა ეს თითოეული ქართველისთვის პირველ რიგში და შემდეგ უკვე ინგლისურ ენაზე უცხოელისთვის. და ანუ ეს ორენოვანი წიგნი იქნება, შეიძლება ითქვას, რომ ალბათ ყველა ქართველი ოჯახისთვის სამაგიდო წიგნი იქნება, იმიტომ რომ მაგალითად რომ არა ეს სააგენტო, ალბათ ჩვენ კიდევ უფრო გაგვიჭირდებოდა ამის გაკეთება, მაგრამ იმდენად გვიდგან ან გვერდში და იმდენად გვეხმარებიან ამ მუნიციპალიტეტებში ჩართვით რეგიონებში, აი ამ გზების ეს სხვა გაკვეთს კი ყველაფერად რომ გონია რომ ძალიან კარგი პროდუქტი შევქმნით ერთობლივი ძალებით. როდესაც ქართულ კულინარიას ვეცნობით და ნუ ისტორიასაც ვიხსენებთ, აუცილებლად ავტომატურად მიდის ასე ვთქვათ პარალელი ბარბარე ჯორჯაძესთან, რომელიც ქართული კულინარიის ხაგმანი გახლავთ, ხო? მისი რეცეპტები მე ვამზადებ ხოლმე ხოჩა დოკუმენტიშე და მოვალ. მისი რეცეპტების განსაკუთრებულობა არის ხელმისაწვდომობაშიც. თუ გაითვალისწინებთ ამ ასპექტებსაც, იმიტომ რომ უამრავი ინგრედიენტი ჭირდება ზოგადად კარგი კერძის მომზადებას, რაც შესაბამისად ფინანსურ საკითხთან არის ხო დაკავშირებული და ხშირ შემთხვევაში გვიწევს ხოლმე რეცეპტების სწრაფად ყურებში და თვალიერება. მაგალითად შეიძლება ეს ასპექტი იქნება განსაკუთრებული. მაგალითად შეიძლება აი ეს დნა უკან დავიხიოთ, სად დავიწყეთ ამაზე ფიქრი. ჩვენ მაგალითად როგორც გეთქვა პირველი წიგნი რომ გამოვეცით კულინარია ხო ბატონო, ზუსტად ეს ხაზი იყო თავარი ხაზი, რაც დავიჭირეთ, რომ პირველი მიზანი ის იყო, რომ ვინც ამ რეცეპტს გადაშლიდა და ამის მომზადებას განსწორდა, მას აუცილებლად უნდა გამარტივებოდა ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ მთლიანად ქართულ რეალობას მოვარგეთ ის წიგნი და ამის შესახებ უკვე არაერთი მადლობთ, რომ კომპლიმენტი მივიღეთ. რაც შეეხება ამ წიგნს, ამ წიგნის თავარი ხაზიც აუცილებლად იქნება ეს, იმიტომ რომ ეს ყველა რეცეპტი იქნება ქართული წარმოშობის და შესაბამისად იმ რეალობასთან გვინდა რომ გქონდეს რომ საქმე რომ ქართველებისთვის ხელმისაწვდომი იყოს. ეს ცხადია, უცხოელებს ცოტა გაუჭირდებათ ალბათ ამ რეალობაზე მორგება, იმიტომ რომ მაგრამ მეტი სურვილი ექნება ჩამოვიდნენ საქართველოში და თუნდაც წავიდნენ სვანეთში და იყიდონ სვანური მარილი. კი, თუნდაც ალბათ თავია ქართველებს ტრუფელი არ დაგვიწეროთ. ხო, აი რა თქმა უნდა, დანარჩენს ყველაფერს ალბათ გაუჭირდებათ, მაგალითად იგივე აი აჭარული ხაჭო ან ელარჯის მომზადება, მაგრამ აი ეს ალბათ უკვე იმ კატეგორიაში გადაინაცვლებს, რაც უკვე აქ უნდა გასინჯონ აუცილებლად. მოდი ქართული სამზარეულოს მთავარ ნიშანზეც ვილაპარაკოთ, ხო? ნუ პრინციპში ვთქვით, რომ ესეთი ინდივიდუალური სამზარეულო გვაქვს და საკმაოდ გამორჩეულია, მაგრამ საინტერესოა ორიგინალური პროდუქტის გარდა კიდევ აი რა მთავარი ნიშანი არის მომზადების წესი, სანელებლები, რაც გამოგვარჩევს პრინციპში. სხვათაშორის კი შეიძლება ითქვას, სხვათაშორის ძალიან არაერთხელ ალბათ თქვენს ყველას გსმენიათ, არაერთხელ მიუმსგავსებიათ ნაწილობრივ აი ხასიათობრივად, მაგალითად ცოტა აზიურთან, ინდურთან, მაგრამ ინდურს კი აი ინდურთან გვახოვს, მაგალითად იმათ სანელებლების მოწვის ტექნოლოგია აქვთ, ეს ძალიან კარგად ვიცით. ჩვენთანაც დაახლოებით იგივე პრინციპით მუშაობენ და ამ ხრივ ახლოს ვართ, რაღაცა საერთო გვაქვს, მაგრამ უნიკალურობას მაინც ვინარჩუნებთ. გინდა არ გინდა მსგავსება არის, მაგრამ ჩვენ უნიკალურობას ამ კუთხით, აი თუნდაც სანელებლებით, თუნდაც იმით რომ აი სიუჟეტის ახსენეს ბუსტნეულებს ისე ვიყენებთ, ალბათ ძალიან ბევრს გაუჭირდება წარმოიდგინოს. რეალურად საქართველოს ტერიტორიული ასე ვთქვათ ადგმდებარეობიდან გამომდინარე, როგორც არქიტექტურით არის ევრაზიული კულტურის რაც ნარევი მონეთესავე კულინარია და ამ ზუსტად იგივე მეორდება ჩვენს კულტურაში, რაც ხდება სამზარეულოს კუთხით. თუნდაც ყველის სახეობები საკმაოდ ხშირად უკვე წამოვიდა ტენდენცია, ხშირად ხედავთ ნახლობ სიუჟეტებს, სადაც ქართული ყველის მრავალფეროვნებაა წარმოჩენილი. ეს უკვე ევროპას და მგონია ასე თუ ისე გვაახლოებს. არის სანელებლები, თუნდაც ჩვენი კერძები რომ მეგრულ სამზარეულოში განსაკუთრებით ცხარე, ხარჩო მაგალითად, რომელიც არის ჩეულებრივი სანელებლებით არის გაჯერებული, რომელიც უკვე აზიისკენ გვწევს. მაგრამ რეალურად ალბათ ჩვენი გამორჩეული ნიშაც არის ეს, რომ ვართ არაჩვეულებრივი ნაზავი და ეს ნაზავი წარმოყოფს. თქვენ სოციალურ ქსელში ითხოვთ მხარდაჭერას, მოდი მაყურებელსაც უთხრათ პრინციპში საიდან იწყებთ ეს ჯერ გეგმასავით არ გაქვთ, უცნობი აღმოსავლეთიდან თუ დასავლეთიდან, მაგრამ მაყურებლის მხარდაჭერა და ჩართულობა რა ფორმით იქნება შესაძლებელი? ჩვენ მაყურებლებს ძალიან ვთხოვთ
განურჩევლად სქესის ადგილმდებარეობის ასაკის ყველაფრის თხოვთ მაყურებლებს რომ მოგცენ ყველა შესაძლო კონტაქტი, ყველგან ჩავალთ, ყველას მივაგნებთ, ყველასთან მივალთ, ოღონდ ვიპოვოთ ის ქართული, რაც მაგალითად აი ქართულ უხუცეს ქალბატონებს და მამაკაცებს აქვთ თავის გულში, ესე ვთქვათ, შენახული და გვინდა რომ მათ გულებამდე მივახციოთ. მე აქ აღნიშნავ იმას, რომ გარდა მხარდაჭერისა, რასაც ჩვენ ვითხოვთ ხალხისგან ინფორმაციის კუთხით, ჩვენ ასევე ძალიან გვჭირდება სხვადასხვა სახის სპონსორობა. იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი და აჩოს ეს პროექტი რეალურად დაფუძნებულია სრულად, ესე ვთქვათ, ენთუზიაზმზე და მოხალისეობაზე და ჩვენ ძალიან დაგვიდგა გვერდში მანო კულტურის კიდევ როგორც აღნიშნეთ. ანუ მიუხედავად ამისა, ჩვენ ძალიან გვჭირდება სხვადასხვა სპონსორები, რომელთა მხარდაჭერას აუცილებლად გავითვალისწინებთ, განვიხილავთ, რა თქმა უნდა, რომ არ მოდიოდეს არანაირ კონფლიქტში ჩვენს ინტერესებთან და გახსნილია ყოველთვის ეს პროექტი, იმიტომ რომ ეს არის ქართული საქმე, ემსახურება ქართველთა მომავალს და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ შევძლებთ ამას და ერთად გადავდგათ. ერთად რაც უფრო მეტი ძალა გაერთიანდება ამას. ასე გამომცემლები შეიძლება რომ დაინტერესდნენ. თუმცა ელექტრონული წიგნი შეგიძლიათ გამოცეთ, რაც ყოველ შემთხვევაში ეხლა უფრო ესეთ ხო უფრო პოპულარულია და შეიძლება ითქვას, რომ წიგნზე ალბათ ყველაზე ნაკლებად გვაქვს ამ შემთხვევაში სანერვიულო იმ კუთხით, რომ ამაზე სრული პასუხისგებლობა, სრული, ასე ვთქვათ, გვერდში დგომა, მხარდაჭერა სააგენტოს აღებული აქვს და ამაზე პირდაპირ გვითხრას, რომ ეგ უკვე გადადეთ, იმიტომ რომ მაგაზე არ ნერვიულოთ, ანუ გზების გაყვავოსაც არ ნერვიულოთ, მუნიციპალიტეტებს ჩვენ თავზე ვიხებთ, აი დანარჩენი უკვე დანარჩენი უკვე სანერვიულო და ჩვენ ისღადა გვჩენია, რომ წარმატებები ვუსუროთ ქართული გემოს მემკვიდრეობას. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა წამოწყებით. ძალიან დიდი მადლობა. პროექტი რა დასრულდება, ისევ გელოდებით. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ხელში გეწონა. მაგრამ გადავიდეთ გადაცემის შემდეგ ნაწილზე და ვიხილოთ აფიშა.